მოგესალმებით მეგობრებო, მე იაკარგარეთელი ვარ. Ამ ვიდეოში უნდა ვისაუბროთ არასანდო და არასაიმედო ადამიანის ხუთ თვისებაზე, ასე რომ თუ კი ადამიანს აი ეს ხუთი თვისება აქვს, მასთან ნდობის მხრივ ძალიან ბრტყელად უნდა ვიყოთ. Პირველი თვისება არის ძალიან ხშირად ტყუილების თქმა. მათგვარი ადამიანის ნდობა რომ არ შეიძლება, ამას ბავშვობიდან გვასწავლიან ხოლმე, მაგრამ როდესაც ადამიანი ახლობელია ძვირფასი ხდება, თანაც ხშირად დაგხმარებია, შენთვის ხელი გაუმართავს და მოკლედ შენი კეთილგანწყობა უკვე მოიპოვა, აი შემდეგ უკვე ძალიან გვიჭირს ხოლმე აქ უნდობლობის გამოხატვა და მოკლედ ძალიან ხშირად ბევრი პრობლემაც და თავის ტკივილი ზუსტად იმიტომ მოდის ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში, რომ ასეთ ადამიანებს თვალდახუჭულნი ვენდობით. მაგრამ როგორი ძვირფასიც უნდა იყოს ადამიანი, რამდენჯერაც არ უნდა გაემართოს ჩვენთვის ხელი, თუ კი ეს ის ადამიანია, რომელიც ძალიან ხშირად ღალატობს თავის მოცემულ პირობას, არასოდეს ასრულებს იმ სიტყვას, რაც გვითხრა და ყოველთვის გამოვიჭერთ ხოლმე მნიშვნელოვან საკითხებში, რომ აი მოგვატყუა და ასე შემდეგ, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ასეთ ადამიანთან, რადგან ასეთმა პიროვნებამ შეიძლება ისეთ დროს გვიღალატოს და ისეთ დროს გადაგვაგდოს, ასე რომ ვთქვათ, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ და რა თქმა უნდა ეს შემდეგ ჩვენ ცხოვრებაში მოიტანს უამრავ პრობლემას, ასევე გაგუჩნდება უნდობლობა სხვა ადამიანების მიმართ, ვიქნებით გაბრაზებული საკუთარ თავზეც, რომ კიდევ დავუჯერეთ და კიდევ ვენდეთ ასეთ ადამიანს და მოკლედ არც თუ ისე კარგია იმ ადამიანის ნდობა, რომელიც ხშირად გატყუებს და ძალიან ხშირად ივიწყებს ხოლმე თავის მოცემულ პირობას. მეორე რამ არის ის, რომ ნაკლებად ვენდოთ მანიპულატორ ადამიანებს. მანიპულატორები ძალიან კარგად ეხერხებათ ადამიანზე ზეგავლენის მოხდენა, ადამიანის ემოციების მართვა და მოკლედ რამდენიც არ უნდა ეცადო, თუ კი ზუსტად არ იცი ასეთ პიროვნებასთან როგორ უნდა იურთიერთო, ძალიან გაგიჭირდება, რომ მათი ზეგავლენისგან დააღწიო თავი, ასე რომ თუ კი ატყობთ, რომ ადამიანი ყოველთვის ცდილობს, რომ თვითონ მართოს შენი ცხოვრება, დანაშაულის შეგრძნება გაგიჩინოს, რომ აი ამ შეგრძნების შემდეგ უფრო მარტივად მართოს შენი გადაწყვეტილებები, შენი ემოციები, გაგიჩინოს ისეთი განცდა, რომ მასთან ყოველთვის ვალში ხარ, ყოველთვის ვალდებული ხარ, რომ მისთვის რაღაც გააკეთო, საკუთარ თავს გადააბიჯო შენს პრინციპებს, ღირებულებებს, შენს ცხოვრებისეულ ფილოსოფიას უღალატო და ასე შემდეგ. აი ასეთ ადამიანებთან ყოველთვის დიდი სიფრთხილე გმართებს, რადგან როგორც წესი მანიპულატორები ყოველთვის კონცენტრირებულნი არიან საკუთარ თავზე, ყველაზე მეტად მათთვის მნიშვნელოვანი არის მათი პრინციპები, მათი სურვილები და სწორედ თავიანთი პრინციპებიდან გამომდინარე ურთიერთობენ სხვებთანაც. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ ადამიანს არ უყვარ ხარ, ან ეს პიროვნება ცუდი ადამიანი, უბრალოდ ადამიანის ბუნება არის ასეთი, მანიპულატორია და ეხლა შეიძლება რომ დაამარცხოს ეს ყველაფერი, ოღონდ მაშინ ძალიან ბევრი უნდა იმუშაოს საკუთარ თავზე, მაგრამ როგორც წესი ეს მათ საერთოდ არ აწუხებთ ხოლმე. ასე რომ კი, შეიძლება ადამიანისთვის ძალიან ძვირფასი იყო, მაგრამ სურდეს რომ თვითონ მართოს შენი ცხოვრება ისე, როგორც ეს თვითონ მოეწონება, როგორც თვითონ იგრძნობს შენთან ურთიერთობაში თავს კომფორტულად და რა თქმა უნდა შენს ინტერესებს იმდენად არავინ გაითვალისწინებს, ასე რომ ასეთ ურთიერთობაში ყოველთვის გექნება ისეთი განცდა, რომ შენ არავინ არაფერს გეკითხება, მაშინაც კი როდესაც აქ მეხება შენს ცხოვრებას, შენს პრიორიტეტებს, შენს არჩევანს, ყოველთვის გაგიჩნდება ისეთი შეგრძნება, რომ შენი ნდობით ბოროტად სარგებლობენ და ყოველთვის ძალიან დაიტანჯები. ეს რა თქმა უნდა ასევე არის უდიდესი ფსიქოლოგიური ზეწოლა და მოკლედ აი ამ ტანჯვას რომ თავი დავახციოთ, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ მანიპულატორებთან ურთიერთობისას. მესამე თვისება, რომლის მქონე ადამიანსაც არასოდეს უნდა ვენდოთ, რადგან ეს ჩვენს ცხოვრებაში ძალიან ბევრი მეტგაცრუებასა და გულისტკენას მოიტანს, არის ჭორაობა. არასოდეს უნდა ვენდოთ ჭორიკანა ადამიანებს, ასე რომ ვთქვათ, იმ ადამიანებს, რომელიც ყოველთვის სხვებთან საუბრობენ ჩვენს ცხოვრებაზე, ჩვენს ცხოვრებისეულ წვრილმანებზე, ჩვენს ურთიერთობებზე, განიხილავენ სხვებთან ჩვენს მავნეთვისებებს, ჩვენს მარცხს და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ჭორაობა ის თვისებაა, რომელიც თითქმის ყველა ადამიანს ახასიათებს, მაგრამ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რამდენად გამიზნულად აკეთებს ადამიანი. ზოგჯერ, როდესაც გაბრაზებული და გულმოსული ხარ, შეიძლება ვიღაცასთან შენთვის ძვირფას ადამიანზე რაღაც თქვა, შენი გრძნობები და ემოციები გამოხატო, მაგრამ სულ სხვა მომენტია, როდესაც უბრალოდ გართობის მიზნით იწყებს სხვა ადამიანის ცხოვრებაზე საუბარს, ყველა მისი საიდუმლო სხვებთან გაგაქვს და ფაქტობრივად იმ ადამიანს პირადს აღარაფერს ოტავებ. რა თქმა უნდა, თუ კი შევატყვეთ, რომ ადამიანი, ვისთანაც ურთიერთობა გვაქვს, ვისთანაც ვმეგობრობთ, ან უბრალოდ ჩვენთვის ახლობელია, ჩვენთან მიმართებაში სწორედ ასე იქცევა, სხვებს ესაუბრება ჩვენზე, უამრავი რამ გვესმის, რომ აი შენზე მან ესე თქვა, შენი ცხოვრებისეული წვრილმანები სხვებს გაუზიარა, რა თქმა უნდა ასეთ ადამიანთან ურთიერთობისას საჭიროა დისტანცია. თუ კი ეს ადამიანი ძალიან ახლობელია, კარგი იქნება, რომ ვესაუბროთ მას თვითონ და ავუხსნათ, როგორ ანგრევს ასეთი თვისებით ჩვენს ურთიერთობას, რამდენად ცუდია ეს ყველაფერი ჩვენთან მიმართებაში, რამდენად დიდ ზიანს გვაყენებს და
ასე შემდეგ და თუ იმ ადამიანისთვისაც ეს ურთიერთობა ძვირფასია, წესით აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ჩვენი დამოკიდებულება და ის შენიშვნები, რაც ჩვენ მის მიმართ გვექნება, რადგან როდესაც ჩვენზე ჭორაობენ, საქმე მხოლოდ იმ ადამიანს აღარ ეხება, რადგან ჩვენი პირადი ცხოვრება ხდება ის, რაც ყველას თვალწინ არის უკვე გამოტანილიდან განხილული. მეოთხე თვისება, რომლის მქონე ადამიანსაც არასოდეს უნდა ვენდოთ, არის შური. შურიანი ადამიანების ნდობა ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა, რაც კი შეიძლება რომ ცხოვრებაში დავუშვათ, რადგან ასეთი ადამიანები ყოველთვის ხელს შეგიშლიან, რომ შენს მიზნებს მიაღწიო, შენი გეგმები განახორციელო, შენი ურთიერთობით დატკბე, რომლითაც ასე ძალიან ამაყობდი და მოუყევი ამ ადამიანს ყველაფერი, რადგან ეს ადამიანები ყოველთვის ბოროტად ჩაერევიან შენს ცხოვრებისეულ ამბებში. როდესაც ადამიანს შენი შურს, ეს ნიშნავს, რომ მას შენი წარმატება, შენი ბედნიერება ნამდვილად არ უხარია, ასე რომ თუ კი მასთან დაიწყებ ამ ყოველფრის განხილვას, მოუყვები ყოველფერს შენს ცხოვრებაზე, საყვარელ ადამიანთან ურთიერთობაზე, შენს მიზნებსა და გეგმებზე, 99% გარანტირებული გაქვს ის, რომ ეს ყოველფერი აუცილებლად დაინგრევა სწორედ ამ ადამიანის დახმარებით და ეს შეიძლება მოხდეს ისე, რომ შენ ვერც კი მიხვდე, რომ სწორედ ამ ადამიანმა ითამაშა ამ ყოველფრის დანგრევაში უდიდესი როლი, ასე რომ მართალია, როდესაც ადამიანს ჩვენი შურს ის ამით გამოხატავს, რომ შენ მასზე უფრო წინ ხარ, გაგაჩნია რაღაც ისეთი, რაც მას არ აქვს, მაგრამ ყოველთვის, როდესაც ასეთ ადამიანს ენდობი და ჩარევ ხოლმე შენს ცხოვრებისეულ ამბებში, ამით გარანტირებული გაქვს ის, რომ ვერასოდეს იქნები სრულფასოვნად ბედნიერი, რადგან შურიანი მეგობარი, შურიანი ახლობელი ამის უფლებას არასოდეს მოგცემს. შემდეგი თვისება არის ზურგსოკანმოქმედება. ადამიანი შეიძლება მთელი ცხოვრება თავს გაჩვენებდეს საუკეთესო მეგობრად, მესაიდუმლოდ და შენს გეგონოს, რომ ამ ადამიანს ძალიან უყვარხარ, რომ ის შენს ოჯახის წევრზეა, ნათესავზე უფრო ახლობელია, მაგრამ სინამდვილეში შენს ზურგსოკან ეს ადამიანი საშინელებებს აკეთებდეს, რითიც აზიანებდეს შენს ავტორიტეტს, ურთიერთობებს და მაქსიმალურად ძირს გითხრიდეს, ასე რომ თქვა, ასეთი სიტუაციები ძალიან ბევრი ჩვენგანისთვის არის ნაცნობი, რადგან სამწუხაროდ ასეთ ადამიანებს ძალიან ხშირად ვხვდებით ხოლმე ცხოვრებაში, ასე რომ სანამ ვიღაცას ჩვენი ცხოვრების ნაწილად ვაქცევთ, სანამ ვიღაცას თვალდახუჭული ვენდობით და ვიფიქრებთ, რომ აი ამ ადამიანთან ყველაფერზე საუბარი შემიძლია და შემიძლია რომ ვენდო თვალდახუჭული და ასე შემდეგ, აი მანამდე კარგად უნდა დავაკვირდეთ ამ ადამიანის დამოკიდებულებას ჩვენ და მიგავიგოთ ვისთან რას საუბრობს, ჩვენზე როგორ საუბრობს და ასე შემდეგ, რადგან ძალიან ხშირად ისინი, ვინც სანდო და საიმედო ადამიანები გვგონია, ჩვენ ზურგსოკან ჩვენზე საშინელებებს ლაპარაკობენ და საშინელ რაღაცებს აკეთებენ. მეგობრებო, ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხებზე. დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული თქვენგანი მდიდარია ცხოვრებისეული გამოცდილებით, ასევე ადამიანებშიც კარგად ერკვევით შეგიძლიათ ადამიანის გამოცნობაც და მოკლედ ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრით, არასანდო და არასაიმედო ადამიანს რა თვისებები შეიძლება ჰქონდეს. გამიხარდება თუ გამიზიარებთ თქვენს მოსაზრებებს კომენტარებში. მინდა გთხოვოთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს. ნახვამდის.